ჩვენი წინაპრების ტრადიციას აგრძელებთ, რომლებიც სოფელ-სოფელ დადიოდნენ, აგროვებდნენ ამ ფოლკლორულ სიმღერებს, ნიმუშებს, საგალობლებს, ხალხურ სიმღერებს და დღესაც ეს ტენდენცია გრძელდება და ყოველი თქვენი კონცერტი, გიორგი, არის დღესასწაული. თუ გვინდა ჩვენი ფოლკლორი გადარჩეს და მართლა გადარჩეს ერთია და ვთქვათ შეიგრძნოს ხალხმა, ბავშვებმა გაიგონ რასთან აქვთ საქმე, ახალგაზრდებს უნდა ვასწავლოთ და მერე ესე იყო სულ, ხო ჩვენ ხო ახალი არაფერი არ მოგვგონია. ჩვენი წინაპრებიც ესე იქცეოდნენ, ასწავლიდნენ თავიანთ შვილებს, შვილიშვილებს და ესე მოვიდა ჩვენამდე ეს უნიკალური ტრადიციები სხვადასხვა. სამშაბათს 20 საათზე გადაცემა ზღვარი მარინა კაჭარავასთან ერთად. ერთხელ ერთ-ერთმა ჩემთვის საყვარელმა ფსიქოლოგმა თქვა, ალბათ ფსიქოტიპების შესწავლაო ქართველებზე იქნებოდა ყველაზე საინტერესო, იმიტომ რომ გურული განსხვავებული ფსიქოტიპია, იგივე სვანი, იგივე იმერელი, იგივე ქართლელი, კახელი და ასე შემდეგ და ეს მათ სიმღერაშიც ეტყობათ.